გვარი გუმბაძე მაქვს სახელი მონთე ამ ქვია. სხვა დამახმელაში ვცხოვრობ. რამდენი წლის ბრძანდებით? რამდენი წლისა და 95 წლისა. თქვენ უკეთ გადაიტანეთ კორონავირუსი. აი ამის შესახებ რა მოგვიყვეთ თქვა. ამის შესახებაც რომ ჩიგვიყვანეს. ჰალა მე არ ვიჯებოდი რომ მე არ ვჭირს, აფერი არ მინდა, აფერი არ მინდა, ხულოში ჩიგვიყვანეს, მე გემიქ დამტკისდა რომ ჭირს. ერთის ასე მენ არის. ერთი შემოვდნენ, ერთი ბადიშია, ჩემი ბადიშიც ექიმია და მისი შილი. შემოვდნენ თეთრებში, შეხმევლი და დამადგნენ თავს. უთხა რა არის, რა იქნა მეთქი და ჰადე სკორი მეუყვანეთ ხულოში ნაციგიყვანოთო. მე არ ვარ ავად, არაფერი არ მინდა მეთქი. იქნება, არ იქნება და წიმიყვანეს. ჩავალ და 800 ფრათა ვათვიყავრო. ვამბობდი რომ კდება იმ ამბობე რომ ვაზრაილი რომ შემოადე ინახავო. ენაზე ყველგან ამ შპარტყარები და ახლა კარგად ვარა. პირში სიმწარე აქვს, საჭმელს არგი არ დანუნებს, არ გინდა მადა არ გაქვს. ერთი 5-6 დღეს იმ ფოში 10 დღეს გახდა. საჭმელი გონებდი და ავათხდებოდი, არ მინდოდა რა ცხამე ჭამა და მემრე რა ცხა თითოროლი ლუკმა თითოროლი. მე კაი გავხდი. გადასხმებ გვიკეთებდე ლენსებს ამას წინა ეკლავები. სულ ალატკივა ისინი. ეტამრები ადვილა ინახეს აქ ეკლავებს. სამფოფაში ვინმე არ მოსულა. მარტო ექიმები ექცნები და ვინც ხაი თუ რა ცხას ნახევდა შემოგვიტანდნენ და ეს იყო. მეორე კურნალობაზე იქით აქეთ კაი გავხდი. ძინე აბე დილაიბერო გათენდებოდა მიხარიოდა ცოცხალი. რაც ამ სულ არ ცხვის მეზობლებთანაც არც არ საფერსაც მელი მიჯამია, არც გარეთ ახლა შემოყავს შვილები რაც ხა ხულოში ჩაველით ერთ სახლში არ შემშულვართ. მარტო სავანტოფოში მიველით და წამველით ისევ სახლში. რა ვიცი, ჯერჯერობით შვიდობა არ ყველაი, ჩემმა ბადიშებმა შვილებმა მეიხადეს ყველაი თავისუფალი არიან ახლა. მეთია ჩვენი ფარველი ღმერთი და ალაილა ყველა კაი გახდება. კარგად ვარ, ჯერჯერობით არ მიშავს. ჩემ ფეხით ვიარები, შევდივარ, გავდივარ ამ ფრა. ამ ხნისაში ეკოლონა იზედმეტი დარჩა, მაგრამ არ ვაქნა. ახლაც ისე ვართ, უთხილდებით, არ ვინ არ მოა, ჩვენ არ მივალთ, ასე ვართ. და ერთი მელქი შვიდობის წაბძანდეს მის ქვეყანაში და გადაურჩეთ.